ესტაფეტა სპორტული ტოკ-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ტოკ-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, სპორტული პორტალის აჭარა სპორტის რედაქტორი ლაშა თაბაგარი. ჩვენ დღეს ქართულ საფეხბურთო სამყაროში მიმდინარე მოვლენების შესახებ საუბრობთ. ჩემოგვერთით 240-94-92 კითხვას და მოსაზრებას რადიო 1.ლი ჯიზეველით. ფეხბურთი. ფეხბურთი. სტადიონი. სად ხაიამანიძე. მიიღო კალოევმა. კალოევმა გადასამდეს. მესხმა თავისი შესანიშნავი ფინტებით მოატყუა ეს. მოატყუა მეორე. მოატყუა მესამე. მოატყუა მეოთხე. მოატყუა მეხუთე მეკარე. სადღა არის? ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტი საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ლაშა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს უმაღლესი ლიგის პლეი-აუტის პირველი მატჩები გაიმართა გორის დილამ. გასვლითი მატჩი გურიასთან გამართა და 2-0 იმარჯვა. საკმაოდ საინტერესო და დაძაბულა წარიმართა სიონისა და შუქურას დაპირისპირება. შედეგიც 9 ყოფს, ამ ყველაფერს 4-3 სიონის სასარგებლოდ. მოდი თავდაპირველად აი ამ სისტემის და დღევანდელი მატჩების შესახებ ძანეთ. მოგესალმები ელენე, მადლობა მიწვევ ვისთვის. დავიწყე ფიქიდან, რომ ზოგადად კარგი პრეცედენტი, თქვა, დანერგა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მხრივ, თქვა, როცა არავინ არ აშუქებდა ამ მატჩებს და ეს ქართული ფეხბურთი ისეა მიყურადებული, რომ არავის არ აინტერესებს, ისე გამოვიდა, ნუ ეხლა ბევრი ზოგიერთი რამდენიმე სპორტული ჟურნალისტის გარდა თვითონ აიღო ინიციატივა ხელში და ყველა თამაშების თქვათ თავის YouTube-ის არხზე ტრანსლირებას აკეთებს და ადამიანს უკვე შეიძლება ცოცხლად მიადევნო თვალი რა ხდება მოვლენებს და თქვათ შეიძლება ვერ გაწვდეს ზოგადად, ნუ არა აქვს ზოგ თქვათ რედაქცია იქნება თუ რა, მოკლედ რა, ჟურნალისტი შეიძლება იქ არ იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოვლენებს არ მოწყდები და უშუალოდ მეც ახლა როგორც ვთქვათ აჭარა სპორტის რედაქტორი, ჟურნალისტი კი ვყავს თამაშზე გაშვებული ვთქვათ, მაგრამ ვადევნებ ხოლმე მაინც თვალყურს უშუალოდ და რაც ხდება პერიპეტიები და ახლა უშუალოდ სიონი შუქურას თამაშს უყურე, მართლაც მიმდინარე სეზონში ერთ-ერთი საუკეთესო თამაში იყო, მე თუ მკითხა ორჯერი ვთქვათ იგებდა შუქურა, მერე ნუ ვთქვათ ბოლნისი დაწინაურდა, მერე გაათანაბრა შუქურამ და ნუ საბოლოოდ როგორც ითქვა ნამდვილი საფეხბურთო თრილერი წარიმართა და 4-3 გაიმარჯვა სიონმა, მაგრამ ამით გარანტირებული არაფერი არ აქვს, იმიტომ რომ საპასუხო მატჩი ელის წინ კიდევ და იგივე ვთქვათ, ნუ ლანჩხუთის გურიას თამაშს გოლები ვნახე, რაც გავიდა იქ ვთქვათ გორის დილამ, ნუ დამსახურებულად გაიმარჯვა, ობიექტურად უკეთესი გუნდია გორის დილა და იმისეთი ფორა შეიქმნა, რომ ეხლა გორელებს წესით არ უნდა გაუჭირდეთ დარჩენა ვთქვათ უმაღლეს ლიგაში, ნუ მომავალ წელს პროლიგა ერთი ერქმევა და ნუ ერთს კიდე აღნიშნავ, რომ ვთქვათ სიონის თამაშზე ძალიან ესეთი ცუდი ფაქტი მოხდა, რომ ვთქვათ ტრიბუნებმა, ადგილობრივმა გულშემატკივრებმა, ნუ ძალიან ესეთი შეურაცხყოფა მიაყენეს ფეხბურთელს კობულეთის შუქურასი კობაშალამბერიძეს, რომელიც თავის დროზე სიონზე თამაშობდა და ცოტა არ გაუკეთები ამ გუნდისთვის და ნუ მე ამ ბიჭსაც ნერვებმა უმტყუნა, ასე ვთქვათ გასაგებია, რომ ეხლა ტრიბუნებს არ უნდა აყვე, მაგრამ როცა ესე ვთქვათ ესე გავყენებენ შეურალ, ნუ საჯმა გააძევა და ნუ მე ყველა გულშემატკივარს მოუწოდებ, რომ ეს არ არის გულშემატკივრობა, რომ პიროვნულად ვიღაც ფეხბურთელზე დასვლა და დაკონკრეტება და იმის ესე ვთქვათ ლანძღვა და შეურაცხყოფა ტრიბუნებიდან და ეს შენ გულშემატკივრე, შენ გუნდს და ვთქვათ იქ იმღერე სიმღერა და რაღაც მithumetes იმკაც უდი არაფერი არ გაუკეთებია, პირისპირ გავიდა მეკარესთან და გოლი გაიტანა, ეხა ფეხბურთელის მოვალეობა ეგ არის, ეხლა სხვა რა უნდა ექნა. და რაც შეეხება უშუალოდ ამ სისტემას, მე ვიტყვი, რომ ვთქვათ ეხლა იდეალური არც ერთი სისტემა არ არის, მაგრამ გარდავალი ჩემმალი ჩემპიონატისთვის, ნუ პრინციპში საუკეთესო გამოსავალია რა, იმიტომ რომ
როგორც იტყვიან აბურთი ამოედანი და გაარკვიოს, გაიმარჯოს უძლიერესმა რა. ამ სისტემის დამსახურებაა თუნდაც ის, რომ საბურთალო, რომელსაც თქვა შეიძლება უმაღლეს ლიგაში დარჩენისთვის იბრძოდა და ახლა თქვა ბრინჯაოს პლეი-აუთია და საპრიზო ადგილებისთვის იბრძვის და ნუ იგივე თქვა ნუ თბილისის დინამომ რაც მოვიდა თავის თავს უნდა დააბრალოს, რომ უტიტულოდ დარჩა მიმდინარე წელს რა თქმა უნდა და თქვა ახლა ბრინჯაოს მე იგივე ჩიხურას და სამტრედიას მიეცა შანსი და მე ვიტყვი რომ ახლა მაქსიმალურად ნუ ჩემი უშუალო მოვალეობა ეს არის და ვადევნებ ჩემპიონატის თამაშებს თვალყურ ზოგადად ჩემპიონატს და ვიტყვი რომ ნუ ჯერ არ დასრულებულა, მაგრამ ნუ შედგა ჩემპიონატი საკმაოდ თქვათ ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე ნორმალურ დონეზე, თორე ახლა თქვათ იგივე დღეს ლანჩხუთში სადაც თამაში ჩატარდა, იქ ნუ არ შეიძლება ფეხბურთის თამაში ელემენტარულად, ნუ აუქნათ, ესა რეალობა და იმედია გამოსწორდება და დარჩენი განახებს ახლა საპასუხო მატჩები. იქ მე გამარჯვებული ამ თქვათ ბრინჯაოს პლეი-აუტის წყვილებში დინამო საბურთალოს და იმის რა ქვია იქით ტორპედო ბათუმის შორის გამარჯვებულები თქვათ 10 დეკემბერს ცირე ფინალს გაითამაშებენ გორში. ნუ ამ წყვილებში დღეს ვინ ჩამოთვალეთ იქ გამარჯვებულები დარჩებიან უმაღლეს ლიგაში და ასე თქვათ ეგრეთ წოდებული ნუ ოქროს მატჩი ერთი მატჩი ზარ შედგება სამტრედია ჩიხურა კიდე გაარკვევენ ურთიერთობას ერთმანეთში რა. აი რა შეეხება თქვათ იგივე გუშინდელი თამაშებით, საკმაოდ შეიძლება ითქვას მოულოდნელიც იყო და მოსალოდნელიც დინამო სადა საბურთალოს ეს ფრე 0-0. ნუ კიდევ ერთხელ მეორებ რომ ვთქვათ დინამოში რომ ყველაფერი კარგად არისო ამ სეზონში, ეხლა ეს უშუალოდ იმითაც გამოჩნდა რომ გუნდმა ვერც თასის ფინალში გააღწია და ვერც ვთქვათ ჩემპიონობზე ესეთი რამ დინამოს მოუვიდა ბოლოს ვთქვათ 90-იანი წლების მიწურულს და 2000-იანი წლების დასაც მიჯნა ასე ვთქვათ რა. და საბურთალო აშკარად წაადგა თქვათ გიორგი ჭიაბრიშვილის დაბრუნება. ეხლა მე იმ ესპანელი მარტინის საწინააღმდეგო ფრანკო პავლო არაფერი ამარლა კაცი მონდომებით მუშაობდა და ყველაფერი ნუ ჩააქსოვა, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ეხლა რეალობა ასეთია რომ პირადად მე გამიხარდა გია რომ დაუბრუნდა საბურთალოს, იმიტომ რომ გასაგებია საკმაოდ ესეთი მისია ისრია ახლა 21 წლამდელთან ნაკრებში იქ თქვა გია გეგუჩაძის ასისტენტია თავარი წვრთნელის, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ ხა ჩემი სუბიექტური აზრია რომ ჭიაბრიშვილს რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს უკვე ქვეყნის ჩემპიონიც ყოფილა და ასე შემდეგ დამოუკიდებლად მაინც უნდა მიეც თუ იქნება იმის საშუალება რომ თქვა ის ხო არ არის ნაკრების თავარი წვრთნელი რა ასისტენტია, თუ იქნება იმის საშუალება რომ თქვა საბურთალოშიც იმუშაო და ზოგადად იქ ასისტენტიც იყოს 21 წლამდელთან ნაკრებში და ჩემი აზრით საბურთალოდან უფრო დაეხმარება ვიდრე აქეთ იქით თქვა როგორც აი სიარული და მე დაკვირო უშუალოდ ექნება რა თვითონ თავის გუნჩი ხო ექნება და ექნება და თქვა იმის საშუალება რომ უყუროს ფეხბურთელებს და სხვა გუნდების ფეხბურთელებსაც, ახლა ყველას ეთამაშება ხო ჩემპიონატში იქ ყველა გუნდი ერთიმეორეს ეთამაშება მომავალ წელს და მithumetes 10 გუნდიანია, იქნება 4 წრე და 4-4 თამაში მოუწევთ გუნდებს. აკე უფრო კარგად და ჩემი აზრით უფრო მეტ ინფორმაციას მიაწვდეს იგივე ახალგაზრდული ნაკრების კანდიდატებზე, ვინ საქართველოსი არის, ავი როგორ ფორმაშია, ვიღაც ახალგაზრდა თქვა როგორ გამოიყურება, ვინ მოუმატა, ვინ დაუკლო და ასე შემდეგ და ახლა თქვა რა შეიძლება კიდე მეორე თამაშს, ну რა ვიცი ახლა როგორ თქვა ეს აი მაინც ყველაფერი საპასუხო მატჩებში გადაწყდება რა. იგივე ნუ დინამოს შემთხვევაში, იგივე მეორე მატჩის შემთხვევაში, იმიტომ რომ ახლა შეიძლება ბევრი იგივე თქვა საბურთალოსთან დინამოს ფავორიტად თვლიდა, მაგრამ საბურთალო მე უყურე რა თამაშს, კარშიც გაცილებით მეჯერ დაარტყა, სახიფათო მომენტებიც მეტი ჰქონდა და უფრო ასე ვთქვათ კარგად გამოიყურებოდა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს განმეორებული
მოგესალმებით. თამაში ბევრად უფრო დაძაბული და თუნდაც სანახაობრივი თუ ასაზრისით უფრო საინტერესო უნდა იყოს სწორედ აი ამ ფაქტორიდან გამომდინარე. აი ეს ფაქტორი ემატება რომ მე თუ არ ვწდები თქვათ რენე ბრაზილიელი ლეგიონერი რენე და გიორგი პაპუნაშვილი დაუბრუნდებია რომლებიც წამყვანები არიან პრინციპში დინამოსთვის ერთ-ერთი და ნუ საბურთალოსაც თავისი საუკეთესო ბომბარდირი და გუნდის კაპიტანი ხარაიშვილი დაუბრუნდება მომავალ მატჩისთვის და თვალსაჩინო თამაში იქნება მithumetes ეხლა როგორი მომენტია საბურთალოს დასაკარგი არც არაფერი არ აქვს რა ეხლა დინამოსთვის მართლა თუ ჩავარდნა იქნება და ეხლა საბურთალოს არაფერი არ აქვს დასაკარგი ასე თქვა და იგივე ძალიან ვთქვათ მე მომეწონა ვთქვათ ტორპედოს მიდგომა საქმისადმი რა მიუხედავად იმისა რომ ვთქვათ იგივე დასკვნით თურში თასის და განაღდებული ქონდა და ევროთასებზე და უმაღლეს ლიგაშიც მეოთხე ადგილზე ისე გავიდოდა როგორც არაფერი მაინც გააგრძელა მესამე ადგილისთვის ბრძოლა ესეც გასაგებია იმიტომ რომ ბონუსია დამატებითი ფულია იქ საპრიზო ადგილებისთვის და ბათუმთანაც 2-0 იგებდა კუპირატესობა ჰქონდა და ნუ ბათუმელებმა თქო ერთი ბურთი შეამცირეს რა დაუტოვეს ესე თქვა ინტერი გამო სამომავლო თამაში და ორიო გუნც ახალგაზრდა მწვრთნელი ყავს ესეც מחარებს სხვათა შორის რომ აი კახაჩხეტიანს თავის დროზე მერანში ჰქონდა დებიუტი მაგრამ ნუ ეწყობა არ იყო მზად მაინც თავარი მწვრთნელობისთვის და ნუ იქ ვერაფერი შედეგი პრინციპში გუნდის ისე იყო და ეხლა თქვა ეხლა შუა სეზონში მივიდა ქუთაისში და იგივე მდგომარეობაში ჩაიბარ მაშინაც მერანი ნუ გასავარდ ზონაში იყო ასე თქვა და იგივე მდგომარეობაში ყოფი ქუთაისში ჩაიბარა მაგრამ ну радикалурат განსხვავებული შედეგი დადო თასი მოიგო თქვა დინა თასი მოიგო დინამოსთან ნახევარფინალში დინამოს სტუმრად დაამარცხა და 2012 წლის მერე საერთოდ დინამოსთვის ბოგებული არ ქონდა სტუმრად მithumezes ასე თქვა და ეხლაც თავის ხელი აშკარად დაატყო გუნდს რა იქ კი გასაგებია თქვა სელექცია მას არ გაუკეთებია და თქვა კობა ჯორჯიკაშვილი წებდა თქვა სეზონს მაგრამ ну რაღაცა შეიძლება კობას იმ რაღაცა არ გამოუვიდა რაღაცა ну ამან ასე თქვა უფრო გუნდი შეკრა უფრო кай ფეგბურთს ათამაშებს და ну შედეგიც სახეზია და იგივე ხომერიკმაც ახლა თქვა გამართლა პრინციპში ეს ისა ბოლომდე თქვა შეიძლება გუნდ ჩემპიონობისთვის ბრძოლა მაგრამ რაღაცა ჩავარდნა ქონდა ნუ ობიექტურობა მოითხოვს რომ ჩეკურას და სანტრედიას უკმათ უფრო სანტრედიას მათ ციტო უფრო უკეთესი გუნდი ყავდა მაგრამ ეხლაც ევროთასებზე გამსვლელი საგზურისთვის იბრძვის მაინც და ბოლომდე ასე ვთქვათ თამაშია რა როგორც შეიძლება იმის გათვალისწინებით რომ ვთქვათ გუნდს არა აქვს სტადიონი საკუთარი და თამაშს ვერ ატარებს ელემენტარულად უკუბულეთში აქვს თამაში რა და აი როდესაც ჩვენ საუბრობთ ვთქვათ მომავალ საკლუბო ტურნირებზე აქვს რომელიმე კლუბს აი ამ რესურსით რეალური შანსი რომ თუ კი ჯგუფურ ეტაპზე არ მოხვდა რაღაც ესეთი სამარცხინო წაგებების სერიაც დაასრულოთ რთული სათქმელია იმიტომ რომ ეხლა ვთქვათ სეზონი ეხლა დამთავრდა როგორ დაკომპლექტებიან გაზაფხულზე გუნდები, იმიტომ რომ მარტში უკვე ადგუნდიან ჩემპიონები. პლუს ის იქნება, რომ როცა მათ ვთქვათ იგივე ევროპულ ევროტურნირებზე მოუწევთ, ჩვენთან უკვე სეზონი იქნება და დამთავრებული არ იქნება და აი როგორ დაკომპლექტებიან ფინანსურად, რა რესურსი ექნებათ, როგორ მოემზადებიან და ასე შემდეგ რა ნუ ეხლა იმედია რომ სიტყვაზე გასაგებია ნუ ეხლა გაბალა სერიოზული გუნდია თქვა მაგრამ ნუ ეხლა გიუმრიში ირაკის დონის გუნდთან არ გამო რო არ გამოواردეთ და რაღაც ეტაპები გავიაროთ ასე თქვა რა თასის ფინალზე რა სიტყვით და საერთოდ თასის გათამაშებას უშუალოდ ფინალიდან დავიწყებ ნუ როგორც მოგეხსენებათ რადგან გარდამავალი ჩემპიონატი იყო შეიძლება რა ვიცი მომავალ სეზონში ესე დარჩეს ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი აერჩია ხარ საქართველოს ფეხბურთ ფედერაციამ ვადებში ასე თქვა შეზღუდული იყო და ნუ თვითონ თამაში ტარდებოდა რა და იქ ნუ ისეთი ნოვაციები დანერგა რომ თქვა პირველი ლიგის დაბალი ლიგის გუნდს თავის მოედანზე ნის უპირატესობა ქონდა და ასე შემდეგ რა და
გამართლა ფინალმა ვთქვათ იმ შეფუთვამ ზოგადად როგორც იყო ზესტაფონის სტადიონზე მე იქ ვთქვათ აქედან რო იღებდა იგივე კამერა თუნდაც რო სავსე იყო ეს სტადიონი ახლა გასაგებია რომ ახლა მარტვილი და ქუთაისი როდესაც თამაშობს შეიძლება ვთქვათ თბილისში ბევრი არ ჩამოვიდეს მაგრამ ახლა ზესტაფონიდან ნამდე ქუთაისიდან და მარტვილიდან ჩასვლას დიდი ის არ ჭირდება სავსე იყო ეს ტრიბუნა ასე ვთქვათ და ატმოსფეროც ისეთი იყო და სხვადასხვა თამაშმაც გაამართლა რა კაი ტემპიანი თამაში იყო მეორე ტაიმში მიუხედავად იმისა რომ მარტვილი პირველი ლიგის გუნდია ინიციატივაც აიღო გოლიც გაიტანა და ზოგადად ვერავინ ვერ იტყვის რომ თქვათ რომ ეს ფინალისტები რაღაც დამსახურე მეტო მე რა მან სახში ჩიყურას მოუგო 3-0 უყურე იმ თამაშსაც ასევე და უშანსოთ იყო ჩიყურა და ქუთაისის ტორპედოს და იგივე თბილისის დინამოს მატჩი ერთ-ერთი საუკეთესო იყო ამ სეზონში ჯერ ისეთი გოლები გავიდა თუნდაც იქ თქვა დინამოელი ჯიღაურის მაგრატელა რადღირ შეიძლება ბევრს არ უნახავს ამიტომაც კაია თუ უყურებენ ჩვენ ჩემპიონატს ხოლმე მიმოხილოებს მაინც რომ ასე თქვა ინტერნეტით რომ აბა ტელევიზიაში არ არის მაგის საშუალება რომ ჩვენთანაც გადის ესეთი გოლები იგივე ქუთაისემ ტაბატაძემ გაიტანა ულამაზესი გოლი იმავე მატჩში და მოკლედ გამარჯვა უძლიერესმა რა და ჩემი მხრიდან ქუთაისის ტორპედოს 15 წლიანი პაუზის მერე ულოცავ თასის მესამედ აღებას. ანუ ამ ფორმატმაც თქვა თასის გათამაშების ამბავა. მე ასე ვფიქრობ რომ გაამართლა, იმიტომ რომ იგივე თუნდაც ის პოპულარიზაციას უწყობს ხელს, რომ თქვათ ეხლა სიტყვაზე ვიძახი, რომ აი თქვათ ვანი სულორი ან რომელიღაც პირველი ლიგის გუნდები იყვნენ და უმაღლესი ლიგის გუნდი ჩადიოდა და ეხლა მაყურებლისთვის მოტივაცია უფრო მეტი იყო და ერთ თამაში წყდებოდა რა თამაშის ბედი რა და აღარ იყო თქვათ იქ რაღაცა აი ხო გეუბნები თან დროც შეზღუდული იყო რა ძნელია ყველაფერი ერთად თასის ორი თამაშით ჩაცვა ჩემპიონატის როცა შენ აგვისტოდან ფაქტობრივად დეკემბრის შუარიცხვი ნოემბრის ბოლომდე გაქვთ რო და სამომავლოდ აი მაინც ყველაზე ურთულესი პრობლემა რომელიც უსწრაფესად უნდა გადაიჭრას ელენე შენს კარგად იცი რომ ზოგადად ნებისმიერ სფეროში ფინანსების პრობლემაა და ფინანსები და სწორი მენეჯმენტი რა. Ну, როცა ფინანსები მოიპოვება, ალბათ სწორი მენეჯმენტის იპოვი ადამიანს, შეიძლება დეფიციტია. აი ეს არის რა ბიუჯეტი გუნდების თქვათ იგივე რამდენი გვისაუბრია თქვათ სპონსორების არ ყოლა ახლა ცოტა ისეთი პრეცედენტები მოხდა თქვათ იქ ზუგდიდში მივიდნენ უკრაინელი ინვესტორები მერე გამო ისე მოხდა რომ თითქოს არ კი მივიდნენ მაგრამ ვალდებულება არ ქონდათ ფულის გადახდ ფულ უბრალოდ ფულს თუ ვერ გადაიხდიდნენ ერთადერთი ვალდებულება ის იყო რომ კლუბს ისე უკან დააბრუნებდნენ და რაღაცა თუ გაურკვეველი ამბები მოხდა რა ვიცი ახლა იმედია გორის დილაში იგივე არ გამეორდება დაანოს და იქ რო თქვათ ხელით მოაწერეს ხელშეკრულებას რომ ებრაელი ინვესტორები მივიდნენ და რა ვიცი იმედია ნუ საქმის ბოლომდე მიიყვანენ ეს ებრაელი ინვესტორები და იგივე თქვათ ნუ ხარვეძები იყო ეს ფეხბურთის განვითარების ფონდი ახალი ხილი იყო სიტყვაზე რაღაცა ის ხო გეუბნეთ ახლა ზოგ ისეთი მიდგომა გუნდს რომ ყველაფერს ელემენტარულად რაღაცა სიტყვაზე ახლა თავის გასახდელში სკამი რო შეგებოს მაინც და მაინც ფონდმა უნდა მისცეს ფული თვითონ როცა გაიგებენ რომ რაღაცა წყარო არსებობს არავის მე თითის დაკარება არ უნდა და ყველაფრის სხვის სახელმწიფოსგან აღება უნდა და ნუ ეგ მიდგომაც შეიცვლება გასაგებია რომ რაღაც მიზნობი მეტო ახლა იზდება დაფინანსება თქვათ ადგუნდიან ჩემპიონატში სტარტაპი ასე ეგრეთ წოდებული მილიონ-მილიონი ლარი ჩაერიცხებათ გუნდებს და მე იქ როგორც ნუ პრეზენტაციაზე ყოველ შემთხვევაში მაგ ფონდის ესე იყო რომ შეიძლება ბოლო ადგილზე გასულმა გუნდა იმ ბონუს სისტემებით და თქვათ რაღაცა წახალისებით წახალისების რაღაცა აქეთ ნუ სხვადასხვა ამიმეებით თვითონ ქულაზე პრემიალურებით და რაღაცებით რაღაც 3 მილიონ ლარამდე ავიდეს და ეს ღმერთმაგნას თქვათ ეს ყველაფერი ეს შესულდა და ფინანსების და ნუ ინფრასტრუქტურის რა ეს ძველი პრობლემაა და მოგვდებს დღემდე ახლა აი ესეთი მომენტია რა ახლა კლუბს
უნდა იყოს რაღაც სასწაული, ვთქვა, მეპატრონე უნდა ქოდეს, დიდი ფული უნდა ქონდეს, რომ შენი სტადიონი ააშენო, ასე ვთქვა რა, მეტნაკლებად ისა და ნუ მეორე ის არის, უნდა ააშენოს ვთქვა სახელმწიფომ სიტყვაზე. ნუ სახელმწიფოს რამდენად აქვს ამის შესაძლებლობა და ეს ძალიან ისე დავდივართ რა, შეიძლება არის ჩავდივართ ეს ისეთ პრობლემა და იქ მიწის გამოყოფის პრობლემა, იქ ის არის, ახლა რაღაც ბოლო პერიოდში გავიგეთ, რომ თითქოს აი ზანგისას ბაზაზე მშენებლობა რომ მიმდინარეობდა, შეჩერდა თქვათ ის მშენებლობა და ნუ რავი იმედია გაგრძელდება და მოაგვარებენ იქ თქვათ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობა და ასე შემდეგ თქვათ იქ ნუ ზუგდიდში შენდება ეს სტადიონი და იმედია რომ ისიც აშენდება და დამთავრდება. ნუ პროექტები საკმაოდ კაია თქვათ, იქ ბათუმშიც უნდა აშენდეს სტადიონი, ხელშეკრულებაც გაფორმებულია რაღაც და ეს არის რა ფული თქვათ, არა მარტო ფეხბურთის, ნებისმიერ სპორტის სახეობის თქვათ იქ ინფრასტრუქტურა, მენეჯმენტი, რა თქმა უნდა, ახლა იქ კადრების უკმარისობა და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ ერთხელ წინანდელი მას უბრუნდები, ხო გამოჩნდა აგერ, არის ჭიაბრიშვილი, არის თქვათ დევდარიანი, არის გიაცეცაძე, არის კახაჩხეტიანი, აგერ ხომერიკი გამოჩნდა. ესე იგი არა ვართ რა მთლად ისე, რომ არის ახალგაზრდების ჯგუფი, ვინც მოწადინებულია, წესიერი ხალხია, უყვართ ეს სპორტის სახეობა, ამ პირობებშიც კი ბოლომდე იხარჯებიან და ცდილობენ თავისი მაქსიმუმი გააკეთონ. ხო ახლა უმაღლეს ლიგაში რაღაც ჩამოთვალე ხო რამდენიმე მწვრთნელი იქ ვთქვათ იგივე ახლა არც საჩხერის თავარჯიშის ოსოფრუიძეა ძალიან ასაკოვანი და არც ამათ ხალხის მე იქ კიდე ვიღაცა გამოჩდება სიტყვაზე ახლა ვთქვათ იგივე მე პერსპექტიულად მიმაჩნდა იგივე ვთქვათ ეს მალხა ჟვანი ამწნელი რომელიც რაღაცა იმის გამო ისე ჩაიკარგა და რა ვიცი ჩემი აზრით მას უნდა მიეცეს საშუალება ვთქვათ რომელიმე გუნჩი მუშაობის ასე ვთქვათ და იგივე ნუ ვთქვათ ის სოციაშვილი აგორში მუშაობს ახლა წერს არა დილას ამ სეზონში ესეთი შედეგი მაგრამ ნუ ფაქტია რომ ვთქვათ ჩემპიონიც იყო იმაზეც გაიყვანა ვთქვათ ევროთასებზე და ასე შემდეგ და უნდა მიეცეს ესე არ არის რომ რაღაცა ვთქვათ ეს თუ არ დაიწყეს საიდანღაც ამ ათვლის წერტილიდან და თუ მე მაგრამ ნუ რა თქმა უნდა მწვრთნელი ვითარდება იმ ჩემპიონატის პარალელურად რა ეს ჩემპიონატის წინ უნდა წავიდეს იმას შესაბამისი პირობები უნდა ქონდეს და ახლა უჭმელი რომ მოუვა ფეხბურთელი და სიტყვაზე შიმშილისგან ვარჯიშზე ცუდად გახდება ახლა მწვრთნელმა იმისგან რა უნდა შეძლოს ხო ვერაფერს ვერ გაუკეთებს ხო ახალგაზრდა ფეხბურთელები ლაშა ფაქტიურად წლევანდელი წელი ჩვენი ახალგაზრდული ნაკრებების ის ვერ ვიტყვით რომ იყო ძალიან წარმატებული. ძალიან წარმატებული კი არა, წარუმატებელი იყო. პირდაპირ ყველაფერს სახელი დავარქვათ. მე ძალიან გულშემატკივრობ, ნუ თქვათ იგივე მეგობარია მე გურამე ასპინძელაშვილი, თქვათ იგივე ყიფიანს გიორგის ძალიან გულშემატკივრობ, თქვათ ნუ გეგუჩაძე მის ეძროს ჩაიბარა გუნდი დრო, ასე თქვათ უკვე ნუ გადაწყვეტილი იყო ფაქტობრივად ისა აი მე ვისაც ვაკვირდები და ახლა პირადად შემაზრს ვიძახ ვინც მომწონს ადრეც მიხსენებია თქვათ შეიძლება წელს ისეთი ის არა გამორჩეული სეზონი თქვათ მაგრამ ეს აბურთალოელი გიორგი ხარაიშვილი მიმაჩნია ერთ-ერთ ისე თქვათ ძალიან პერსპექტიულ ფეხბურთელად რომელსაც ну შეუძლია თქვათ უფრო დიდი ფეხბურთის თამაში და უფრო მეტად განვითარება ახლა და სხვაებიც ლოკომოტივში არიან თქვათ ნორმალური ახალგაზრდა ბიჭები ეხლა ზოგი ისეა რომ თქვათ უკვე თვლიან რომ აუ 20 წლისაა და რაღაცა უნდა დაფრინავდეს მაგრამ ყველა ვერ გაფრინდება ზოგი ისეთია ზოგი ასე ზოგადად ჩვენი ჩემპიონატი ეხლა რო გადახედო ასოკობრივად ნუ ახალგაზრდულია რა იგივე თქვათ ეხლა თასის ფინალშიც უმეტესობა რა ნუ ტორპედოში თქვათ ბაბუნაშვილი იყო 36 წლის და დოლიძე 34 წლის სიტყვაზე და ნუ იქ მარტულში და არ არის რა ესეთი თქვათ რაღაცა წყალებში რიყვენ დაბერებული ჩემპიონატი, იმიტომ რომ ნუ რაღაცა თაობა წავიდა, სამწუხაროდ უკეთესი ვერ მოვიდა, ნუ ახლა ველოდებით რომ კიდე უკეთესი მოვიდეს სიტყვაზე. ახლა ვთქვათ იმ წვრთნელებსაც არჩევანი ახლა აი მოკლე მაგალითია, ხო? ძალიან კაი ტურნირი ჩატარდა, 4-ა ტურნირი საქართველოსში. სადაც მონაწილეობდნენ ჰოლანდიის, ესპანეთის და საფრანგეთის ნაკრებები. და აი შეიძლება ბევრმა საერთოდ არის ის, არც მიდიოდა ხალხი, არც აი ბევრისთვის ვამბობ გასაგონად
ჩვენი ტური ამ 4-ა ტურნირის რომელიც გავსი მანამდე არ ჩატარებულა, საუკეთესო ფეხბურთელი გახდა ბარსელონა ბეს ფეხბურთელი ალინია, რომელმაც გუშინ ითამაშა ბარსელონას პირველ გუნდში ერაკლესთან თასზე და გოლიც გაიტანა. მას ნუ ტურნირისთვის დაწესებული იყო ჩვენი სახელოვნების ფეხბურთელის დავით ყიფიანის სახელობის პრიზი და მას გადაეცა. იქ ეხლა ზუსტად ესე გვარებით საფრანგეთის ნაკრებში იყვნენ, ჰოლანდიის ნაკრებში და რომლების თავის ასე რო იტყვიან, აი უკვე სასტარტო შემადგენლობას რო ახლოს უახლოვდებიან, ხო? ეხლა იმათ არ ვეძერებით რა თქმა უნდა, მაგრამ აი ხო ლაკმუსის ქაღალდი გამოჩნდა, რომ ჩვენ სადა ვართ და ეს ხალხი თქვათ სად არის. ეხლა რა სად არის? იმიტომ რომ ეხლა არ აქვს ჩვენ სამწუხაროდ, ეხლა რო იტყვიან, არც ბარსელონა გყავს, არც რა ვიცი PSG გყავს, არც PSV გყავს, არც Ajax-ი გყავს, ხო? ამ ფონზე ვინც ყავს ამ ბიჭებს შეიძლება შეუძლიათ რისი შესაძლებლობა აქვს იმას თამაშობენ რა. ეხლა აი ესე ის არის რა, მაგალითია სიტყვაზე. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ისინი რა პირობებში იმყოფებიან, ჩვენ რა პირობებში ვიმყოფებით. ძალიან კარგი ეს ყველაფერი შედეგზეც არის ახლა გამოსაცხადებლად და დასაწერათაც საკმაოდ რთული იყო ხანდახან ანგარიში. ხო, ნუ გასაგებია, მაგრამ ძალიან კარგი, კიდე ერთხელ ვიძახი, ნეტა ყოველ წელს იყოს ესეთი საერთაშორისო ტურნირი და ტრადიცია ციული გახდეს რა. იმიტომ რომ ის ჩამოსული გუნდებიც ყველა კმაყოფილი დარჩა ორგანიზებითა, თქვა ცხოვრების პირობებითა, ზოგადად რა და თამაშებიც გამინდებიც კარგი დაემთხვა და თამაშებიც აგერა ხო გამოს დღეს იგივე თქვა ლუის ენრიკემ გუშინდელი თამაშის მე თქვა კომენტარში რომ ნუ ალენიაზე ძალიან დიდ იმედს ამყარებენ და მის მომავალს და რაღაცა აგვირდებიან რომ პროგრესირება გააგრძელოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის რა. ესეთი მაგალითად ბევრმა ახლა არც იცი საქართველოში რომ არც მიდიან, არც ინტერესდებიან, კიდე გეუბნებით იგივე კარგია რომ ეს თამაშები თქვა ინტერნეტით იმით გაშუქდა სიტყვაზე და თქვა გადაიცემოდა ის ორივე თამაში ადამიანი ადევნებდა თქვა ფედერაციის ამ არქივს და კაი იქნება თუ ჩვენი ფედერაცია თქვა მომავალ წელსაც მსგავს ახლა გასაგებია თქვა ივლისში ევროპის ჩემპიონატი გველოდება 19 წლამდელებს შორის ჩასატარებელი შემოდგომაზე თუ კიდე რაღაცა მსგავსი ტურნირი იქნება მე მივესალმები პირადად რა. ანუ ეს მაინც ჩავთვალოთ რომ იყო რაღაც ერთგვარი, ყოველ შემთხვევაში სურვილია რომ იყო რაღაც ერთგვარი ჩავარდნა და ამ ახალგაზრდებს თუნდაც აი მომავალ წელს უფრო მეტის დამტკიცების და გაკეთების საშუალებას მეეცემათ, ხო ლაშა? ზოგადად ეს არა მარტო ქართული ფეხბურთის, ზოგადად ყველა თქვა ფეხბურთის სენი ვერ დავარქვე, მაგრამ ხდება პერიოდები, როცა არის ჩავარდნები. აი ზუსტად ყველა ეს წამყვანი ქვეყნები მაგაზე მუშაობენ, რომ რაც შეიძლება ეს ჩავარდნები არ იყოს და აი თაობათა ცვლა მიდიოდეს ასე ვთქვათ უფრო ვთქვათ ესე ნაკლებად მტკივნეულად. და მაგაზე იხარჯებიან და მაგაზე იმაშვებიან, რა ქვია, თქვათ იქ ღმიდის ახლა მთელი საფრანგეთი ვახსენე, ხო? იგივე თქვათ აფრიკიდან ჩამოყვანა ფეხბურთელები, სკაუტების, იმეების, ახლა ჩვენზე მეტი ბაზარი აქვს, ჩვენზე მეტი შესაძლებლობა. ჩვენი იმიდან უნდა ვთქვათ გამოვწუროთ მაქსიმუმი და ახლა აი რეალობა როგორია, იცით ელენე, რომ ყავს მარტო ფაქტობრივად სამი გუნდი, კლუბი ახალგაზრდული, ეს არის თბილისის დინამო, ეს არის საბურთალო, ეს არის თქვათ ლოკომოტივი და იმ სამ გუნდში ზოგიერთი კიდე აი ორ გუნდზე დადის რა, საბურთალო, დინამო რო ტრიალებს და არჩევანი ის არის. ეხლა ეს ყვადაღებული საუბარი რო აი ვიღაცებს ჩაგრავენ, ვიღაცებს ეხლა ასპინძელაშვილსაც, ვასილ მაიცურაძესაც, გია გეგუჩაძესაც, რა ვიცნობ რა შეხებაც ქონია უშუალოდ ამ ფეხბურთზეც, მოედანზეც, ზოგადად ხალ და ნაღდათ არც არავის დამჩაგრველები არ არიან და არც თუ ვინმე ის არის, ყველას გასინჯავენ, ყველას შეხედავენ და ყველას მისცემენ თავის გამოჩენის საშუალებას, მაგრამ აი ეს არის რა, მწირია არჩევი, იმედია რომ უკეთ, მაგრამ ესე ჩვენ ვიღაც იმედზე ვერ ვიქნებით რა, ეს კლუბებში უნდა გაიზარდონ ეს ფეხბურთელები და ისინი იმ ნაკრებებში კლუბებიდან მოდიან, გასაგებია, ნუ ეხლა იქ ისეთი აკადემიებია და რო შეხედავ, რა ვიცი, ეხლა ინტერნეტით რო ათვალიერებ და ეხლა უშუალოდ მეც რაც მომიწია, ვთქვათ, როცა ყოფილა, ვთქვათ, დამითვალიერებია და რაღაცა, ნუ სქსიამოვნებს ადამიანს ესე რო ვთქვათ, მოკლედ რა და ეხლა იგივე რა სპეციალისტებთან იზრდებიან, ზოგადად რა მიდგომა აქვთ, როგორი ის აქვთ, ყველაფერი ხო ერთიმეორეზე არის დამოკიდებული რა. ეხლა აქ უყურებდი ესპანეთის ახალგაზრდული, თქვა საფრანგეთის, ნუ ჰოლანდიის თამაშობდნენ, ნუ რა ვიცი, ეხლა
ის ბიჭები რო შეკრიბოჭ და ჩვენ ჩემპიონატში რო ვათამაშო, რა ვიცი, ჩემპიონატებისთვის ნამდვილად იბრძოლებენ რა. ეხლა ნუ არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ეხლა 19 წლამდე ესპანელები არც უკვე ისეთი ასაკი აქვთ რო. რაც შეეხება ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. ანუ რაც შეეხება ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, ძალიან გულდასაწყვეტი იყო მოლდოვასთან ვერ მოგება, ძალიან დიდი ასე თქვათ, ნუ მე ყოველთვის ესე უყურებ პროფესიონალი თვალიდან, ბუნებრივია გულშემატკივარიცოალ, გულშემატკივრობ და სურვილიც ჰქონდა გამარჯვების. ახლა მანამდე ვიტყვი რომ უელსთან და ირლანდიასთან ძალიან კარგად ითამაშა ნაკრებმა, ძალიან კარგად, ნუ ეს ახლა შემომედავება, იმიტომ რომ ერთი ქულა ავიღეთ, მაგრამ იმაზე გაცილებით კარგად ითამაშა სიტყვაზე, რასაც ალბათ ბევრი მოელოდა, რასაც ამ რესურსით მოელოდა, სტუმრად თქვათ უელსთან ქულა აიღო, ირლანდიასთან, ნუ ეს რაღაცა იქნებ, ჩამოდის ირლანდია მომავალ წელს და გავტეხოთ ეს ნავსი, იმიტომ რომ 8 თამაშია და თას უმეტესად 1-0-ს ვაგებთ და ესეთ რაღაცა გოლს გვიტანენ რო იტყვია რაღაცა. ხო და ნუ ველოდით თქვათ მოლდოვასთან, ნუ ისეთი გოლი პირველ ტაიმში ჰქონდა უპირატესობა, რა თქმა უნდა, მომენტებიც ჰქონდა, მეორე ტაიმი ნუ ვერ ითამაშა ნაკრებმა. პრესკონფერენციას დავისწარე, ვლადიმერ ვაისიაი რო იტყვიან, კაცი გაანადგურებული იყო, დანგრეული იყო, მაგრამ ამ კაცის სიტყვაზე პატივს ვცემ იმაში, რომ სულ წაგებული, მოგებული, სულ ლაპარაკობს ობიექტურად და სიმართლეს. რა ნუ თქვა, რომ კოშმარი იყო მეორე ტაიმიო და ისე არ უნდა გვეთამაშაო და ესე არ უნდა ვითამაშოთ და ელემენტარულად რაღაცნაირად გაშიფრა, რომ ну вот вот бурти ესე არ უნდა მოიტანო როგორც ამოგაგ და ეხლა ეს გოლიც რო გავიდა იმ გაცკანმა კი გაიდაარტყა, მაგრამ მანამდე ჩვენმა მცველმა რაღაცა ძალიან ცუდად მოიგერია, ლორიაც წინ გამოსული იყო, ეს არ იყო მარტო ლორიას ბრალი, კომპლექსური შეცდომა იყო რა თქმა უნდა და იმანაც ნუ ისეთი მოიქნია და ისეთი დაარტყა. ну да საბოლოოდ 4 ქულის მაგივრად დავამთავრეთ წელი 2 ქულით. ჩამოდის ეხლა მარტში სერბეთის ნაკრები, რომელიც არის ჩემი აზრით, ну, ერთ-ერთი ფავორიტი, კი ალბათ თავარი ფავორიტია ჯგუფის, თუ გადავხედავთ მის შემადგენლობას, ზოგადად ტრადიციას, თან წინა ციკლში ჩავარდნა ქონდა სერბეთის ნაკრებს და ну, ეხლა ძალიან ну, პირველ მეორე პოზიციებს იყოფენ და ესეთი გულები აიღეს, ესეთი თამაშები მოიგეს და ვაუც, ეხლა ძალიან სერიოზულ გუნდთან მოგვიწევს თამაში რა. ნახოთ. ანუ აი დღეს მაინც თუ კი შევხედავთ რეალურად, არის შანსი რომ ჩვენ შესარჩევი ეტაპი წარმატებით დავასრულოთ. წარმატებას გააჩნია, რას დავარქვა. ჩვენთვის წარმატება ჩაითვლებოდა, რომ თქვათ თავიდანვე იყო დასახული ამოცანა, გასულაზე არ იყო საუბარი, რომ გვებრძოლა მესამე ადგილისთვის. ну თვითონ ბატონმა ვლადიმერ ვაისმა თქვა რომ სამწუხაროდ მესამე ადგილისთვის ვეღარ ვიბრძოლებთო, იმიტომ რომ მოგვეგო მოლდოვასთანო, ამის შანსი კიდე გრჩებოდაო. მე ну ესე თქვა ცოტა ირონი, ეხლა ფაქტობრივად ამხანაგური თამაშების ჩატარება, ну ეს გასაგებია ეხლა ცოტა ისეთი მონა, მაგრამ ეს ისეთი ჯგუფია ვინ ვისთან დაკარგავს ქულებს, ჩვენს ბევრის გამწარება შეგვიძლია, იმიტომ რომ ირლანდიას ვიღებთ სახში, თქვათ ვიღებთ სახში უელს, რომლებსაც უელს უკვე ისეთი ისაა, რომ აი თამაში ვერ მოიგო სერბეთთან სახში, საქართველოსთან ვერ მოიგო, სერბეთთან ვერ მოიგო, ირლანდიამ წავიდა და ავსტრიასთან ისეთი თამაში მოიგო გასულაზე, რომ კაცშვილი რო არ მოელოდა, რომ მოიგებდა საერთოდ. ხოდა ისეთი ჯგუფია, რომ ვერ შეიძლება, ნუ მესამეზე ვერა, ეხლა ორი ქული ძალიან ძნელია, იმიტომ წინ წავიდნენ ის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა ნავსის გატეხვა ირლანდიასთან შეგვიძლია. იქ ნუ იგივე თქვა სტუმრათა გვაქვს რა მოლდოვასთან სათამაშო და რატომაც არა მოლდოვასთან ჩვენ შეგვიძლია ამ ქულაზეც ვიფიქროთ და სამ ქულაზეც ვიფიქროთ და ნახოთ რა. თუმცა მე მაინც თვლი რომ აი 24 მარტის მატჩი საქართველოს სერბეთის ნაკრებების დაპირისპირება იქნება უმთავრესი და გადამწყვეტი. კი, კი, ნუ ახლა მაგ თქვათ გამარჯვების შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ნუ ამ მესამე ადგილისთვის ბრძოლაში თამაში უბრუნდებით რა, როგორც იტყვიან, იმიტომ რომ ნუ ხუთი ქულა გვექნება და იქ შეიძლება ვინ ვისთან დაკარგავს ქულებს და თან არ არის ახლა ცხრილში ძალიან ისეთი დაშორება, ასე ვთქვათ რა და ნახოთ, ნუ ამოცანა რა არის ჩვენი ნაკრების ბუნებრივია, ყველა თამაშზე უნდა გავიდეს გუნდი მოსაგებად. არის ეს რესურსი და ყავს ვაის თქვათ, ეს შეუძლია ეს არჩევანი თამამად გააკეთოს? ну მე რასაც თქვათ უყურებ,
მაქსიმუმ საკეთებს ამ რესურსიდან, აი სიგივე ჩვენ რაც ვითამაშეთ, თქვა ირლანდიასთან, უელსთან, ეს თქვა დაბალი გადაცემებით კომბინაციური, ფაქტობრივად ბურთის უჩვენ ქონდა, იგივე საუბარი როარი ახალი სახე თქვა ვაკო გვილია, რომელმაც სად კი აქ ბევრი საუბრობს, რომ თქვა ფეხბურთი უყვარდ, სპორტი უყვარდ, მაგრამ ნუ არადევნებენ თვალყურს და ბევრისთვის უცნობი და რაღაცა ის აღმოჩნდა და ამ დროს ნუ ამ ბიჭის ისტორიას ვინც უყურებს, სულაც არ არის ახლა უცნობი თქვა უკრაინის უმაღლეს ლიგაში ითამაშა, ახლა ბატეშია ესე და ნაკრებში საკმაოდ კარგად გაართვა თავი ამ თავის მოვალეობებს რა და ну, ახლა ვაის ახლა მე როგორ უნდა ვასწავლო ეს რა ქვია, თქო ფეხბურთი. ჩემი აზრით, იმ თამაში იგივე მოლდოვასთან თამაში ის შეცვლა, თქო იგივე კანკავას შემოყვანა, თქო და მე ნუ გვილია წინწაწი ეს დაიკარგა ფაქტობრივად. ну, მე ვაისმა იმით ახსნა, რომ თქო მას დაუშვილი შეცვლა უნდა და მაგრამ მიიღო ყაზაიშვილმა ტრავმა და ამიტომ გაიძულებული გახდა ეს შეცვლილება განეხორციელებინა მოკლედ რა და თქო თუ ნაკრები ისე არ ითამაშებს როგორც ითამაშა მოლდოვასთან მეორე ტაიმში და ისე ითამაშებს როგორც ითამაშა მეორე ტაიმში ავსტრიასთან, მთელი თამაში ორი ტაიმი უელსთან, იგივე პირველი ტაიმი ირლანდიასთან, სულაც თქვათ უშანსო სერბეთთან ქულის აღებაზე არა ვართ, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ტრადიციულად ეს სერბები თვითონ სერბები, ნუ ბალკანელები ესენი არიან, თქვათ არის საუბარი სიტყვაზე, ხო არის ხოლმე შედარება, რომ თქვათ ირლანდია ფიზიკურად ძლიერია, უელსი შეიძლება ტექნიკურად ისე არ არიან, თქვათ იგივე ავსტრიაზე თქვათ რა, ახლა გააჩინ გასაგებია, რომ ისეთ, მაგრამ ტრადიციულად სერბები ფიზიკურად ძლიერები ყოველთვის, სწრაფები და ამასდროს ტექნიკურები, რომ ეგეთი ფეხბურთის მიმდევრები არიან და ესეთი შემსრულებელი ახლა ჩელსის ფეხბურთელები ყავთ და იქ თქვათ იმეები და ინტერები და ბუნდესლიგებიდან და ასე და ასე თქვათ იქ პრემიერ ჩემპიონშიპი და მით შეაგდო ეს ნიუკასლში ვინც თამაშობს მიტროვიჩი თავით იმასთან რა ქვია გაათანაბრა და ძალიან ისეთი სერიოზული შემადგენლობა ყავთ რა ნახოთ რა ვიცი გვიჩვენებს მომავალი რესურსი ჩვენი ამოცანა რა არის, არსებული რესურსით მაქსიმუმი უნდა გამოვწუროთ და ეხლა ეს უმწვრთნელი რამდენი რატომ არ იზრდება ვაშა ეს რესურსი, თქვენ უკვე ფაქტურად წლებია ხართ ქართულ ფეხბურთში და ყოველთვის ეს თვალსადევნებთ, უმნიშვნელო შეხვედრაზეც კი ხართ და ერთ მასალას ამზადებთ თქვათ სტატიას და ყოველთვის როგორც გულშემატკივარი ხართ ინტერესით. ძალიან ბევრი ფაქტორია ელენ, ახლა ცოტა ისე რომ ჩაუღრმავდეთ რამ მდგომარეობაში იმყოფებოდა ეს ჩვენი ქვეყანა, იგივე ეს ომი, გაჭირვება, ასე შემდეგ ამდენი თქვა გრევა ისა და ახლა ფაქტობრივად უნდა მოდიოდნენ ის თაობა, უნდა თამაშობდეს თქვა ვინც არის დაბადებული სიტყვაზე თქვა ну იქ რა 91 12-იანები 14 თქვათ 15 ისა ის წლები, როცა ფაქტობრივად ну წყვეტა იყო რა, მაშინ ისეთი ის იყო თქვათ სიტყვაზე, გინდა 90-იანზე რაღაცა რაუმელ ფეხბურთზე შეყვანაზე იმაზე, არც ახლა არის დალხენილი და ეს ძალიან ისე ეს ბევრი ფაქტორია, მასობრიობა, მწვრთნელები, კლუბების არ არსებობა, ესე და მარტო იმის ძახილი რო ახლა თქვათ ჩვენ ტრადიცია გვაქვს, არანაკლები ტრადიციები აქვთ სხვებსაც, მაგრამ ისე განვითარდნენ და ახლა ჩვენ და სამწუხაროდ რამდენჯერ აგვინიშნავს, რომ იმდენი პრობლემაა ზოგადად ქვეყანაში, რომ აი სპორტი სადღაც იქ დგას რა, სადღაც ბოლოში დგას ასე ვთქვათ რა. ახლა ნუ რავი ნუ დაიწყებს კიდე იმაზე კამას, რომ იმ წუთში მოყავთ რაღაცა რაგბის მაგალითი, იმის მაგალითი, არ არის საერთოდ შესადარებელი რა იქ, სად ფეხბურთი, სად რამდენი გუნდი თამაშობს და სად ვთქვათ რაგბი. ახლა მე-12-ები ვართ იმაზე, ხო რა ქვია რეიტინგში რაგბში და იმის ჩვენს უკან, ნუ ვთქვათ ძალიან კაია იქ იტალია მოიტონა, იმის იქით ვინ არის, ხო? აი ესეთი ის არის და თუ მოაქვს ეს შედარებები რაღაც ისა და იმასაც ვიტყვი სიტყვაზე, რომ ვთქვათ აი როგორც მორაგბების ნაკრებმა ითამაშა შოტლანდიასთან სიტყვაზე, საქართველოს ნაკრები ფეხბურთელში მაგაზე ყოველ შემთხვევაში ნაკლებად არც ერთ წამყვან გუნდთან არ თამაშობს, თუნდაც ევროპის რა. აი ეს უხეშ შედარება რომ მოიყვანოთ. ეს არის ეს პრობლემები და რომელიც იჩენს თავს და
ადგილზე ვერ ფუნძდება ფეხბურთელი. კი, გასაგებია იქ ერთი აკადემია მეორე, არ არის ეს საკმარისი რა. იქ რეგიონშიც, იქაც ხო გეუბნებთ ეს თქვათ სურვილიც არ არის ბევრი თქვათ თამაში, იმიტომ რომ სპორტი არის ძალიან ძიმე შრომა ფეხბურთი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მთელი წელი და დღეში თქვათ ორჯერ ვარჯიში სიტყვაზე და ეხლა საათობით, ეს ისეთი ძნელია. მით უმეტეს როცა პირობა გაქვს, კი, მაგრამ ეხლა ელემენტარულად, ნუ ბავშვი რო ვარჯიშზე წავა და შხაპი არა აქვს რომ გადაივლოს და რაღაცა ისე სახში დაბრუნდეს, ის შეიძლება ერთხელ წავიდეს მეორე და მეორე თქვა არ მინდა კაცო თავი თამანებით რაღა. თუ მოაქვთ მაგალით, რომ აი ჩვენ დროს ესე იყო, ჩვენ რა არ იყო ეხლა ეს ტყვილია იმის დროს, ისე მეც დავდიოდი ფეხბურთზე და იყო თქვა ნორჯ დინამოელში საჩხაპე და ვისაც უნდა და გადაივლებდა იმ ცხელ წყალს, ხო? ეგრე არ იყო რომ ის დანგე რაღაცა ჩვენ დროს თუ ესეთი მაგალითები მოაქვს და იმად დროს რაც იყო, ვინც მაგას ამტკიცებს, ეხლა ნუ უარეს სიტუაცია გვაქვს სამწუხაროდ და ეხლა რა ვქნათ, ესეა რა ფაქტი ეგ არის რა. ლაშაი, მოდით 2016 და ჩვენი ქართველი ლეგიონერების შედეგები შეაფასეთ. თქვათ ძალიან გამახარა მე სიტყვაზე, რომ ჯანუანანიძემ დაძლია რაღაცა ეს პერიოდი უიღბლობის რა, ნუ არენდობოდა ხამწვნელი ხა, ნუ როცა ენდნენ ფაქტია დაამტკიცა ბიჭმა, რომ შეუძლია თამაში, ნუ კარგად თამაშობს სიტყვაზე, რაღაც ტრავმა ქონდა სამწუხაროდ, აი მოლდოვასთან ძალიან დაგვეკლდა ჯანო რო ყოლო და ჩემი აზრით მისი თქვათ განსწავლულობა, მისი თქვათ იგივე გოლის გატანაც შეუძლია თქვათ პასის გაკეთებას და ასე შემდეგ, ძალიან წაგვადგებოდა. ნუ თა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ნუ ვაისი რასაც ხას უსვავდა და მასაც რო არ გაესვა ხაზი, ის იყო რომ ბევრი ლეგიონერი თქვა თავის კლუბებში ვერ თამაშობდა. კანგავას ქონდა პრობლემა თქო იქ გრეიმში, იგივე რატომღაც საბაკურკველია, რომელიც ორი სეზონი 30 თამაშიდან 29-29 თამაშს ატარებდა რუსეთის ჩემპიონატზე და ემთიტოზი იმით ვაცდენდა რომ თქვა სიტყვაზე ორი ყვითელი ბარათი ქონდა რუბინის ახალმაწურთელმა, აითვალწუნა სიტყვაზე და განაცხადშიც თუ შეიყვანს, ეგეც დიდი როგორი განაცხადშიც არ შეყავს. თქვა კარგია რომ ოქრიაშვილს ჰქონდა ისეთი პერიოდი და ეხლა კრასნოდარში ბრწყინვალე გოლით შეაგდო აგერ ზენიტთან და ნუ აი მას რო ფეხბურთს თამაში შეუძლია, ეხლა ამაზე არავინ არ კამათობს სიტყვაზე. იქ ნუ მჭედლიძეზე ტრადიციული ეს პრობლემები, სამწუხაროდ თქვა ოპერაციის გაკეთება მოუწევს გიორგი ჭანტურიას, რომელიც ურალში საკმაოდ კარგად წარმოაჩინა თავი, თქვა შეეგუ, აი რო იტყვიან კაცი რო უკვე ფორმაში შევიდა და გუნდს მოერგო და სასტარტო სანდობდნენ, მაშინ მოუვიდა ესეთი ტრავმა თქვა მუხლის და სამწუხარო და ეს ყველაფერი ერთი მეორეზე რო ლაგდება ამ პრობლემებს აწყდება. იგივე თქვა მე სიმართლე გითხრა, ვერ გავიგე ვიტესი წვნელი რას ერჩო და ვაკო ყაზაიშვილს განა, იმიტომ რომ თქვა ვაკო ქართველია, რა წინა სეზონში გუნდი საუკეთესო ბომბარდირი იყო, 10 თუ 12 გოლი გაიტანა თუ არ ვცდებით, ან აიაქსებთან და ესეთ გუნდებთან და ერთ-ერთ წამყვან როლებზე იყო, აითვალწუნეს მე ლეგიაში გაუჩეს, ეს ლეგიას წვრთნელი აქეთ არენდობოდა ვაკო კიდე ვიგივე სანაკრებო დონეზე ამტკიცებს რა, ავსტრიასთან ძალიან კარგად ითამაშა, იქ უელსში ძალიან კარგად ითამაშა, ნუ არ გაუმართლა ელემენტარულად, რომ იქ ხარიხა და იქ ძელი და აგემ შვენიერი გოლი შეაგდო მოლდოვასთან, ესეთ შემთხვევით არაგდებენ ესეთ გოლებს და აი ეს ახლა ბოლო პერიოდში იქ ლეგიაშიც რაღაც ჩემპიონატზე ათამაშეს, მე რა თქვათ ლიგაზე ის ნუ სასტარტოს მოკლედ არანდობენ რა და აი ეს არის რა პრობლემა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჯერ ისედაც რამწირი არჩევანი გვაქვს და იმათ კიდე რომ არენდობიან რა, აი ეს არის რა ზოგადად ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა რა ჩვენი და ამიტომაც ახლა შერჩევაც უჭირს რა ამწვრთნელს რა. ნუ კაია თქვა იქ მეტნაკლებად თქვა მოგვარებული და მე მარცხენაცვლის ვერიაში წავიდა თქვა ნავალოს კი თამაშობს, აი ეგ არის პრობლემა, უნდა თამაშობდნენ რა, მეტი არაფერი რა, ეგ არის პრობლემა. მთავარი არის თამაში, უკვე მე მწვრთნელის შესაფასებელია რომ ვინ გამოიძახოს, ვინ არ გამოიძახოს, ასე შემდეგ. არჩევანიც არა აქვს, აი თუ კი შევხედავთ რეალურად, კომპაქტურად ერთი და იგივე ვთქვათ ფეხბურთელებში ტრიალებს ნებისმიერი მწვრთნელი. ხო, ელენე, ისეთი მაგალითი მომყავს, რომ წარმოიდგინეთ, რომ ეხლა ვთქვათ მიხეილ აშვეთია ზაზა ჯანაშია თავის დროზე მოსკოვის ლოკომოტივის, რომელიც ჩემპიონთა ლიგაში გადიოდა და იქ რუსეთის ჩემპიონი და თასებს იღებდა და ისა,
ეს ხალხი ნაკრებში თქვა ვერ ხვდებოდა, იმიტომ რომ თქვა იქ შოთა იყო არველაძე და ნუ ობიექტურად უფრო გაცილებით ძლიერი ფეხბურთელი იყო იქ თქვა რამდენჯერ მიხსენ სხვადასხვა ფეხბურთელები იგივე შიდა ჩემპიონა, იმიტომ რომ იგი ჯამარაული კინკლაზე სიტყვაზე უკეთესი ფეხბურთელები იყვნენ იქ და განა იმიტომ ვერ ხვდა ეხლა ის ფეხბურთელები ეხლა რო იყვნენ უპირობო ლიდერები იქნებიან ხო თავის ნაკრების რა არდა მაშინ მათ მემართ ძალიან ხშირად ქონდა პრეტენზია ხო რა ეს პრეტენზია ქონდა და ეხლა ნუ რო გადავხედოთ კლუბებს ეხლა კი არავის ვაგნინებ მაგრამ მილანიდან შალკედან რა ვიცი იქ ფრაიბურგიდან აიაქსიდან იმანდე დავედით ბატე და გაბალა და ეხლა იმ დონეზე რა ეხლა მე კი არო ძალიან სულ ყოლას წარმატებას უსურვებ და ა ისე გულშემატკივრობ ხოლმე თუნდაც ელემენტარულად ერთი გოლი რო გავა და რაღაცა და ისე ეს არის და ეხლა რა ვიცი ეხლა ამაზე რამე რეცეპტი არსებობს რა არსებობს ნახდათ ვერ ვიტყვი რა ნუ რეცეპტი რა არის შიდა ჩემპიონატი უნდა განვითარდეს იმიტომ რომ ესენი ჰაერიდან არ ჩამოვარდნილან ყველა შიდა ჩემპიონატიდან წავიდნენ იმ კაი გუნდებში რა ასე თქვათ რა მადლობა ლაშა რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. მე კი ჩვენს მსმენელს ვეტყვი რომ 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ. მადლობა თქვენ ელენე რომ ასეთ თქვა პოპულარიზაციას უწევთ ქართულ სპორტს და ზოგადად ქართულ ფეხბურთს და აი მივესალმები ესეთ გადაცემებს და იგივე აი პრობლემაზე რომ ლაპარაკობდით რაც მეტი იქნება სატელევიზიო თქვა ეს რადიო თუ ასე შემდეგ პრესა თუ ინტერნეტი და ესე გაშუქება მით უფრო პოპულარული იქნება სპორტიც რა და მით უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ვინ ყავს რა და სადავართ რა ასე თქვა. დიდი მადლობა, მადლობა და წარმატებები. საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ. ელენე ბილიხოძის სპორტულ გადაცემებს. დილი სპორტი 8:00-სა და 5:00-ზე და 9:00-სა და 5:00-ზე. სპორტული ток-შოუ ესტაფეტა 19:00-სა და 10:00-ზე. სპორტის სამყაროში მიმდინარე მოვლენების შეჯამება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს 22:00-სა და 20:00-ზე. შაბათ-კვირას 22:00-ზე. სპორტი საზოგადოებრივი რადიოს ეთერში.